გამარჯობა, მე ვარ გიორგი ჩანტლაძე, ილიას უნივერსიტეტის კარიერული სერვისების მენეჯერი და დღეს მოვყვებით დღევანდელ ფორუმზე. მოკლედ, ანუ ჩატარდა მარი ბურდულის სახელობის ილიას უნივერსიტეტის დასაქმების ფორუმი, სადაც მონაწილეობას იღებდა დაახლოებით 30-მდე კომპანია. ესენი არიან ჩვენი პარტნიორი კომპანიები, რომლებიც წლების მანძილზე არიან ჩვენი, ანუ თანამშრომლობთ ამ კომპანიებთან, არიან ასევე იყვნენ ახალი კომპანიები, რომლებიც ახლა გამოვიდნენ ჩვენთან კავშირზე და მოკლედ ვიტყვი, ანუ ფორუმი <coughs> რისთვის არის კარგი? პირველ რიგში ეს არის მნიშვნელოვანი სტუდენტებისთვის, როდესაც სტუდენტები ასე ვთქვათ, პირველ ნაბიჯებს დგავენ თავიანთ კარიერულ ცხოვრებაში, ანუ ზოგადად სტუდენტებს არ აქვთ დიდი გამოცდილება სამუშაო და ეს ფორუმები მათ ეხმარებათ ნახონ, გაიცნონ კომპანიები მათი ინტერესების მიხედვით, ქონდეთ პირადი გასაუბრება ამ კომპანიების წარმომადგენლებთან და ქონდეთ უფრო მეტი გამოცდილება ზოგადად თუ საერთოდ რა ხდება ამ დასაქმების სამყაროში. და მე ვფიქრობ, რომ ეს ანუ ძალიან კარგი და პოზიტიური ნაბიჯია ეს ფორუმების ჩატარება და ვიმედოვნებ, რომ სამომავლოდ გავიმეორებთ ამ ფორუმებს ხშირად და იქნება უფრო და უფრო დახვეწილი, გვეყოლება უფრო მეტი კომპანია, მოვლენ უფრო მეტი სტუდენტები და ასე შემდეგ.